28 დეკემბრის მონაცემებით გურჯაანის მუნიციპალიტეტში სწრაფი ტესტი 150 ადამიანმა გაიკეთა, მათგან კორონავირუსი 45-ს დაუდასტურდა. ჯანდაცვის საზოგადოებრივი ცენტრის ინფორმაციით, მათთან სწრაფი ტესტი 61-მა ჩაიტარა, აქედან COVID-19 17-ს აღმოაჩნდა. ჯოჰ ჰოსპიტალში 99-დან 21 პაციენტს კახეთი იონში კი 40 ტესტი გაკეთდა და ვირუსი 7-ს დაუდასტურდა. ყველაზე მეტი შემთხვევები ქალაქ გურჯაანში, ჩუმლახში, ვეჯინსა და დარჩიეთშია. გასული დღე ღამეში სულ კახეთში კორონავირუსის 147 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.